მოგესალმებით. მოგესალმებით ძვირფასებო, მომივიდნენ ჩემი ბიჭები, ელოდებიან ეხლა ყურძნის მოწევას. ჩვენი მუშა ბიჭები და აბა ვნახოთ რა ხდება. აბა მოდით ასიეთ, აბა მოდი ბიჭებო ასიეთ. ოჰოჰო, ნახე უკვე შეფერილა ჩვენი მაში დიდი ნატვრი და ყველაფრით ეს ყველაფერი შევძელით, ეს ბადეები ჩემო ძვირფასებო, რაღაცა ნაჭრეებით და იმითა ვფუთავდი და თუ რამეს ვაკეთებ და ვმუშაობ, ვარ დღიური მუშა, რომელიც მერე აემეებს ვახმარებ ამ ყველაფერს, ჩემო ძვირფასებო. ნახეთ როგორი ისინი გვაქვს ქიშმიშები, ეს ყველაფერი ნახე თითო წლის ვაზე როგორ ასხია. აბა ბიჭო ნახე, ბიჭო ნახე, ოჰოჰოჰო, ნახე ბიჭო რეებია, ნახე ბიჭო. აბა მოდი ასეთ, აჰა, აბა გახედე. აჰა, დაწყებულა უკვე, დაწყებულა შეფერვა. აბა ეხლა იქით ქვედით გავაგრძელოთ, აბა წავიდეთ. ვაგრძელებთ ეხლა ჩვენი ყურძნების დათვალიერებას. აბა ბიჭებო, აბა ბიჭო, ნახეთ, ოჰოჰოჰო, ქლიავები ბიჭო, ქლიავები. ეს ვაზები უნდა იყოს შეფუთული. აი უყურეთ, არ უნდა უყურებდე მზეს, იმიტომ რომ დაიწובה, ეს ყველაფერი დაიწובה. ეს არის გოლდფინგერი, ნახეთ გოლდფინგერი. იაპონური, აი იაპონიაში ჩადიან, აი ეს ყურძნი რო ჩამონდა, ნახეთ როგორ არის ეს ყველაფერი. აბა ეხლა ვნახოთ, აბა მოდით, აბა ბიჭებო. ნახეთ ეს პატარა ხეივნებიც მოვმართეთ წელს. ნახეთ, აბა ხელი ასიე ბიჭო, მიცვდები? ო, კარგია. ნახეთ როგორი ისინი გამოიბა უკვე, აჰა, ესენიც მაღლა გაუშვებთ, აი ესე, უბრალოდ გადაბმულებია აქეთ იქიდან და ნახეთ აქ ჩდილს მომართავ და ჩვენი ბიჭები რომ მოვლენ და გაიზრდებიან, მერე იქნება ქეიფობა. არა ბიჭებო? აბა აქეთ შევხედოთ, აბა აქა ვნახოთ როგორ მიდის საქმე. აჰა, მშვენივრად არის შეფუთული ყველაფერი და აბა ნახე ბიჭო როგორ მოქწევია ეს ხურძენი, უკვე იჭმება. აბა მოდი, აბა მოდი, ნახე, ოჰოჰოჰო, აი ძალიან ადრეულია ესა. აბა რა, აბა გაიხედე, ნახე, ნახე როგორ არის. ხედავ? აჰა. ნახეთ როგორ წამოგვივიდა ეს ყველაფერი. ნახეთ, აი ეს ბადეები ძალიან უშველი შიტებს დავდევდით და ეხლა უკვე კარგად არის ყველაფერი. ნახეთ ეს ყველაფერი. აბა და მშვიდობოთ. ნახვამდის. ნახვამდის.